როდის მიიღეთ ირაკლი? მე როდის დაგირეკეთ? არა, პირადად მე როდის დაგირეკეთ ეს მიხარი? ირაკლი, პირადად მე როდის დაგირეკე? ირაკლი, პირადად მე როდის დაგირეკე? წინა დღეს დაგირეკე გირაკი და გითხარი რომ ნაციონალ ჩვენთან იგეგმება შემოჭრა. დაგირეკე? დაგირეკე მითხარი კაცო? ეხლა მოგახსენებ ჩვენ მე პასუხი გამეცი როდის დაგირეკე ბოლო? მე მოგახსენებ თუ დამასკით ისტორიაა მასალი და ვეთ ჩვენთან მიღებული იყო შეფოვინება დარეკა ქალაქმა ანი როდის აქედან გამომდინარე როდის ირაკლი ზომები როდის დავრეკე ეს თქვი ზომები სანამ დარბევა ესე თქვა მოხდებოდა იქამდე ჩვენ იქ იდგა პერიმეტრზე იდგა ესე თქვა პოლიციის ორი ეკიპაჟი როგორც ერთი წუთით რა ეხა ძალიან იტყუები ირაკლი მე არ ვიტყუები აი მე მაქვს სკრინები არა უნდა განახო ეხა უნდა განახო საჭირო მაშინა პოლიცია მიიღო რეაგირება რა მაშინათო ერთი არა თქვენ გინდა დააჭავე როგორც კი გახდა კიდევ ერთხელ გიმეორებ როგორც კი გახდა საჭირო პოლიციის ჩართულობა პოლიცია როდის რა როდის დაგირეკე ირაკლი ერთ თუ ერთა წინა დღეს გაგაფრთხილე ირაკლი რომ დაიძრნენ ნაცინაც გითხარი მიმდინარეობს გამოძიება მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და ესე თქვა 185 მოფიტარი ირაკლი იტყუები რომ თქვენ რაღაცა რეაგირება მოახდინეთ რა გამოძიების დღეს ხო იცოდი ამ შეფასებაზე დაუყოვნებლივ მოახდინა როდის და წინა დღეს ხო იცოდი რომ დარბევა იყო დაუყოვნებლივ იქნა მოხდა მოკეთა ერთი ერთი საათის მანძილზე ჩვენ პირდაპირ ოღონდ ავადობენ ადამიანებს მათ შორის ხანდაზმულ ადამიანებს როგორ არ ძევდნენ ოფის დაახლოებით ერთი საათის მანძილზე ერთი პოლიციელი არის და მეტყვი ასე რომ ინფორმაცია რომ პოლიციელი რომ დაიძრნენ იქ რა ხო დაგირეკე ირაკლი ირაკლი რო დაიძრნენ ხო დაგირეკე რო შემოჭრას აპირებენ ხო ირაკლი რომ დაიძრნენ ხო გითხარი შემომხედე კაცო თვალებში შემომხედე მე ირაკლი ირაკლი თვალებში მე შემომხედე და მითხარი იტყუები და მათყუ არა ხარ ირაკლი რა მათყუ არა ხარ ხა მინდა საზოგადოებას აუხსნა რომ აქედან გაერთიანებული ოპოზიციის აბამდე არის დაახლოებით 3 წუთი მანქარი. ანუ შეტყობინება, როდესაც შესული იყო ფორციაში და არიციცინზე რეალურად გარეკა რამდენჯერმე და შეტყობინება მისცა ორგანიზაციის თავმჯდომარე, პოლიცია ვალდებული იყო პერიმეტრი დაეცვა. მოძალადე ჯგუფებისთვის ვიმეორებ დაეცო პერიმეტრი. ამავე დროს მინდა გითხრათ რომ არც ერთი ადამიანი ამდრომდე დაკავებული არ არის. მაშინ როდესაც აქტივისტებს და სამოქალაქო პროტესტის წარმომადგენლებს იჭერენ ყოველდღიურად ათასებენ ძოებითი დაკავების იზოლატორებში 12 დღე დროზიან. ეს იმიტომ არ არის რომ პირდაპირ დავალება ქონდა და ჩვენი ინფორმაციით რაც ჩვენ ვიცით ნამდვილად დადასტურებულად ეს იყო პირდაპირ მიწება შინაგან საქმეთა მინისტრის გომელაურის რომ პოლიციას არ ეხტინა რეაგირება ამასთან დაკავშირებით.